იქმნა კაცთათვის. Სინდისი ნიჭად მხილებისათვის თვისთა მანკიერებათა. ძალა ილაჯად თვისისავე სულის ხარვეს და დაძლევისათვის. სიკეთე უნარად რგებისათვის თავისა, გარნა მოყვასთათვის რგებისა შედეგად. Მეგობარი საზომად სულგრძელობისა და სამჟღავნებლად თავდადებისა თვისისა. Ერი ასპარეზად პირუთვნელი მსახურებისა და მსხვერპლად მისვლისა. ვენახი და მინდორი ადგილად დაღურისათვის ოფლისა, არედ განგების ნების აღსრულებისა. სოფელი სივრცედ მიგებისათვის სიყვარულისა, რომელი იყო ღმერთი. Modi batoni shvilo, modi tolige. Aba tova gaftos, gai meore. Ja, didare chkini, tuta muma chkini, khvicha khvicha muri chkini, dado jima chkini. Ja, didare chkini, tuta muma chkini, khvicha khvicha muri chkini, dado jima chkini. Magaz ras brzane batonishvilo. Rats dedamitsis zurgze khalkhia qvela kartulad rogori laparakebs. Dedamitsaze rogorts buneba nair-nairi, ase khalkhebis da enebis
სხვადასხვანაირი. Ყველა ხალხს თავისი ენა აქვს, სხვებისაგან განსხვავებული. ერთმანეთს როგორ გააგებინებ? ერთმანეთის ენას სწავლობენ. ვინც მეტი ენა იცის, მას მეტ პატივს მიაგებენ. აი შენ ბატონიშვილი, ბერძნული ხომ იცი? ახლა სპარსულს და არაბულსაც შეგასწავლე და დიდი თამარის კარზე რომ მოხვდები, თავს არ შეირცხვე. მეფეთ მეფეს არათქმევინებ, ოდიშართა მთავარს უწვრთნელი ვაჟი ჰყოლიაო. ენა რამდენი ღარ? ბევრი შვილი, ბევრი. რამდენი ხალხიცა, იმდენი ენა. ერი, ერი რამდენი ღარ? მაგას ვინ მოთვლის ბატონიშვილო? ზოგიერი მრავალრიცხოვანია. დედამიწის უმეტესი ნაწილი უჭირავს და მის ენაზე ურიცხვი ხალხი ლაპარაკობს. მაგრამ არიან სულ მცირე ერებიც. სხვა რამდენი ღა არის ქვეყანაზე, ოსტატო? სხვაც ბევრია? ბევრი? არც ისე ბევრია. თითებზე ჩამოითვლება თითქმის. ამ ზღვათაგან ორი საქართველოს სამეფოს ეკვრის. დასაბამიდან ჩვენი მოდმა დასავლეთით შავ ზღვას იყო მიბჯენილი. ჩვენი წინაპრების საუკუნო ოცნება იყო, როგორმე აღმოსავლეთით გაჭრილიყვნენ კასპიის ზღვაზე, რომ ორ ზღვას შუა გაეშალათ მხრები. ეს სანუკვარი ოცნება დღეს ხდება ჩვენს თვალწინ. მას შემდეგ, რაც დავით აღმაშენებელმა ქართველთა ძლიერი სახელმწიფო შეკრა. შავი ზღვა მარტო ჩვენია ქართველების? არა, შავი ზღვა ბერძნების და მრავალ სხვათა კუთვნილებაც არის. შავი ზღვა სხვისი კუთვნილებაც რატომ უნდა იყოს? შავი ზღვა ხო ჩვენს ნაპირთან არის? ეგრე და უმეტესად შავი ზღვა სხვათა ნაპირთანაც არის. ადრე ჩვენი ნაპირი მცირე იყო, მაგრამ მას შემდეგ, რაც მზეთამზე თამარმა ჩვენი სამეფო განავრცო და გააძლიერა, ჩვენმა ნაპირმაც იმატა და დღეს ტრაპეზუნტამდე და სინოპამდე აღწევს ჩვენი ზღვა. ეგ ნაპირი აქიდან შორსაა? შორსაა, ძალიან შორს. ბატონიშვილო, აი იმ ორთავიან მწვერვალს ხედავ? ხედავ, მოძღვარ. ქნულება, თითქოს იმ მწვერვალზე მიაჯაჭვეს ღმერთებმა მირანი. იმასაც ამბობენ, ჯერ რკინის პალოზე დააბეს და შემდეგ მწვერვალი თავზე დახურეს. არც ეს ადგილი აქედან შორს, ბატონიშვილი. აბრსკილის მთას ეძახიან ახლაც. სწორედ ამ მთის გამოქვაბულშია დამწყვდეული რკინის პალოზე დამირანი. აქაც გადაიფრენს ამირანის გულღვიძლის მკორწანელი არწივი. ჰო, ბატონიშვილი, ხო. ოღონდ ძალიან ადრე, მამლის ყივილამდე. ამირანი იმისათვის დააბეს ღმერთებმა რკინის პალოზე, რომ მან ადამიანებს ცეცხლი მოუტანა. ყველა ადამიანს უნდა ჰყავდეს თავის გულღვიძლის მკორტნელი არწივი. ეს არწივი სიკეთის, სიყვარულის, გონიერების, ადამიანებზე და სამშობლოზე ზრუნვის შთამაგონებელია. ვისაც ეს ზრუნვა არ აქვს, იც არც კაცების სათვალავში ჩასაგდებია. ეს იცოდე, ბატონიშვილო, ქრისტე ღმერთიცა და ამირანიც ადამიანების სიკეთისათვის ეწამენ და შენც მათ უნდა მიბაძო. თავი უნდა დასდო ადამიანთა სიკეთისათვის. მაშინ შენთანაც მოფრინდება გულღვიძლის მკორტნელი არწივი. მე ეს ვერ შევძლი, ბატონიშვილო, მაგრამ შენ უნდა შეძლო. თავი დასდო შენი ერის და სარწმუნოებისათვის. შენ ვალდებული ხარ, ბატონიშვილი. და კარგია. შენი იყოს თუ მოგწონს? ჩემი? ხო, შენი იყოს. დიდხანს აგროვებდი? დიდხანს? არა, მამას ვახდი ანაგლიაში. არ ვიცოდი რომ მოგეწონებოდა, თორემ უფრო მეც ჩამოგიტანდი. მაგრამ მამა კიდევ წამიყვანს ანაგლიას. მე კრავაი მქვია. სულ ვიცი ჩიტის ბუდეები სად არის. მართლა?
სანადიროთაც დავდივარ. მე კი არც სწავლა, არც ბურთაობა და ნადირობა არ მეზარება ეგრე, როგორც ტაძარში დგომა ტყუილად უბრალოდ. მხატვარი ჩვენ სურათებს ხატავს კედელზე. მე ერთი სული მაქვს, როდის გავიქცევი, მაგრამ ხატვარი მეცოდება, მეხვეწება და მემუდარება. ცოტა კიდევ ბატონიშვილო, ცოტა კიდევ და შემდეგ გაგიშვილო. თევზაობდით. გლეხის ბიჭს წყალმა კალამნები წაართვა, დაჯდა და იტირა. მე ჩემები გავიძრე და ჩავაცვი. მე ვიცი სხვას ბევრი მაქვს და დედა არ გამიჯავდება. შენ მალე ერთადერთ პერანგსაც გაიხდი და ტიტველი ივლი კაცმა რომ იგეშვას. ყველა ღარის რომ შენ ჩააცვა და აჭამო, მამა შენი სამთავრო კი არა, თამარ მეფის საჭუჭლი ვერაოა შვილო. დაიხსენი მაგ ბიჭებთან სოფელ სირბილს და წიგნს ჩაუჭექი. განაშენცოდა იულიანე მოძღვარით, ამას არ მეუნებოდით, ქრისტესავით გულკეთილი იყავიო, ხატაკებს შეეწიეო, ერთი ლუკმა პურიც რომ მქონდეს, ღარიბებს მიეციო. ამერანი ვიწამებას თუ გაუძლებდით მოწვარს? გაუძლებ. თუ ჩემს სიმართლეში დარწმუნებული ვიქნებოდი. მე ალბათ ვერ გაუძლებ. შენს გაუძლებ. თუ მართალი იქნებოდი და იმის რწმენა გექნებოდა, რომ შენი გაძლებით სხვებსაც გადაარჩენ. მეციუს სეოლა გამახსენდა, რომაელი ვაჟკაც. რამ გაგახსენე? ან ვინ იყო ეს სეოლა? ეს ამბავი ძველად, ძალიან ძველად მოხდა ბატონიშვილი. რომის იმპერიას ეტრუსკებთან ჰქონდა სამკვდრო სასიცოცხლო ომი. ეტრუსკთა მეფე პორსენა მედგრად უტევდა ალყაშემორტყმულ რომს და დღეს ელოდა მის დაცემას. ერთმა რომაელმა ჭაბუკმა მეციუსმა გადაწყვიტა თავი გაეწირა რომისა. მტრის ბანაკში შეპარულიყო და მეფე მოეკლა. მეციუსმა მოახერხა მტრის ბანაკში შესვლა, მაგრამ მეფის ნაცვლად მისი ერთ-ერთი დიდებული მოხდა. ყველი შეიპყრეს და მეფეს წარუდგინა. ჭაბუკი არ გატყდა. ორსენამ სამსხვერპლო ცეცხლის აგიზგიზება ბრძანა და ჭაბუკს წამებით დაემუქრა. მისმინე მტარვალო, შესახა ჭაბუკმა. მისმინე და ნახე, როგორ შეუძლია სიკვდილი იმას, ვისაც წინ უკვდავება უდგა. შესახა ჭაბუკმა და მარჯვენა ხელი ცეცხლს მიუწვდა. და თვალიც არ დაუხამხამებია ხელის დაწვამ. ეტრუსკთა მეფე მოიხიბლა რომაელი ვაჟკაცის გმირობით და მას თავისუფლება და სიცოცხლე აჩუქა. ხარავაშკაცი ყოფილა. ვინა? მეციუს სეოლა ყველა დროისა და ყველა ხალხის გმირებში გამორჩეულა და სამაგალითო და აღიარებული. ხელის დანახშირებაც გაძლება არ უნდოდა? დიდი რწმენა და სიყვარული გააძლებინებდა ბატონიშვილი. სამშობლოს დიდი სიყვარული და ზიზღი ღალატისად. დაიხსოვე ბატონიშვილი. შენი ხმალი საქართველოს ახლა სჭირდება ყველაზე მეტად. რადგან ჩვენი სამშობლო გარშემორტყმულია საისლამო ზღვითა და მხოლოდ ქართველი ვაჟკაცების სიმტკიცის გალავანი აკავებს ამ ზღვის მოწოლას. ცხოვრებაში დგება ხოლმე გადამწყვეტი საბედისწერო წამი. იმ წამს მიღებულ გადაწყვეტილებაზე ხშირად არა მარტო ერთი კაცის ბედია დამოკიდებული, არამედ მთელი ერის ღირსებაც და მომავალი. სხვერპლის დაუღებლად საშვილიშვილო საქმე არასოდეს გაკეთებულა,
და უკვდავის სახელიც არავის დაუმკვიდრებია. Mert maknas. Rats me ver shevzeli shen shegazlebinot. Da eri chkhovrebis sabedis seros tsams. Sori gadaqvetileba migaghebinos ufalma. Da shens mier gadadgmuli nabiji tisa da erisatis. Mosatsoni da sakhebi qopili. Იყო ესე ცოტნე ტანითა ახოვანი, ფერითა ჰაეროვანი, შესახედავად ტურფა, თმითა და წვერითა მწყაზარდა შვენიერ, თვალითა გრემანი, ბეჭბრტყელდა შეწყობილ სამხედრო წესით, სრული ცხენოსანი და მშვილდოსანი რჩეული, უხვი, მოწყალე და მდაბალი, უმანკო წრფელი და შემდობელ ბოროტის მყოფთა, მონადირე რჩეული და კეთილად მსროლელი ნადირთა, ენატკბილ და სიტყვია სამართლის მოქმედ. Oh,
Mepet mebesrulia sakartvelosi Lasha Georgi tavisan giqos tavaro. Ამდღეებში ჩვენი უმნეტარესი დედის და მეფეთა მეფის წლის თავი გვექნა. იმედია ჩვენთან ერთად იყოს. მარტო მე და ჩემი სახლეული კი არა, მთელი ოდიში და სრულიად ლიხთი მერეთი უნობეში მწუხარება შეეჩავა მე დიდონაფები. სიმედ ვირთვი მარგუნა განდებად დადიან. დავიცვა და განვამცო დიდი თამარისაგან გაძლიერებული საქართველოს სამეფოს. ერთიანობა, სიძლიერე, სიმდიდრე და ხელუხლებლობა. ვერ შემძლე ვიქნები ამ მაღალი ვალის სამსრულებლად, თუ ხელს არ გამიმართავს ერთგულება ერისთავთა და მთავართა ერთიანობა. სხვა თუ გიყვარს დადიანო? სხვა თავზე მეტად, სიცოცხლეზე მეტად მიყვარს სახელმწიფო. ნაოსნობა? ნაოსნობა თუ იცი? Teli dreu nici abiusua, arda vigle vii darți mă îmbezărte. Didi gemi tu giulia, an sau mare homal de tu ginahus. Ne iulia, hanțepe, sau mare homal de copilă. Maș urimic de dadian. Შენის თუ იცი მთავარო რომ ბერძენთა საუკეთესო ზვაოსნები თქვენი მკვიდრნი ოდიშართა ღვიძლი ლაზები იყვნენ. გამიგონია მეფევ ამა ჩემისაგან. მაშ კარგი. უკვე ორი წელია ფაზისზე ზღვის შესართავთან საიდუმლო გემსაშენი გავმართეთ. ამ გემსაშენის არსებობა თვითონ მშენებლების გარდა გარეშეთაგან არც ოდიში იციან და არც თბილისში. ახალი დრო დადგა დადიანო. ახალი დრო. და არა მარტო უნდა იცოდე, უნდა ჩაუდგე კიდეც სათავეში ამ საქმიანობას. თავზე უნდა დაადგე პალიასტომზე გამართულ მშენებლობას. უნდა შეისწავლო ხომალდების მშენებლობის ოსტატობა. საზღვაო ომის მართვაში უნდა დახელოდე. Gemis მშენებლები ტრაპიზონიდან და კონსტანტინოპოლიდან საიდუმლოდ ყავს ჩამოყვანილი. ასე რომ საქართველოს სანაოსნოს შენ უნდა ჩაუდგე სათავეში და შენ უნდა იყო მისი მეთაური. ამირბარი. მთავარო, შენ თვითონ ნახავ რამდენ ხომალდს ვაშენებთ და რამოდენად ჯარს ვწყმით. ჩვენ ამ საქმეზე მომავლის დიდ გეგმებს და დიდ იმედებს ვამყარებთ. საქართველოს ძლიერება და დიდების ბურჯი სწორედ ფაზისზე აშენებული ხომალდები და იქ გაწვრთნილი ჯარი უნდა იყოს. როგორ მოგწონს დადიანო ჩვენი განზრახულება? დიდებულია მეფეო, თქვენი და ბაგრატოვანთა ძლევამოსილების შესაფერისად ფიქრებული. მთავარო, ზოგი რამ დაუჯერებლად და მიუღწევლად მოეჩვენება საქმეში ჩაუხედავ ადამიანს ერთი შეხედვით. მაგრამ ასეთი დიდი საქმეები ერთ დღეში არ კეთდება. დიდი გარჯა და ჩაფა დაგჭირდება, რომ ჩვენს ნაოცნებას ფრთები შევასხათ. ალბათ მიხვდებოდი დადიანო, თუ რა დიდი მნიშვნელობა აქვს საქართველოს სანაოსნოს ამ დიდ რთულ გეგმას, რომ ხორცი შეესხას. ვიმედოვნებ, რომ ქართულ ხმალს სვაზე ისე ასახელებ, როგორც შენი წინაპრები ხმელეთზე ასახელებდნენ ხოლმე. ხვდები მეფეო, ხვდები და ამზად ვარ თავი დავდო საქართველოს ძლიერების ამ დიდებული გეგმის აღსრულებისათვის.
Tu საქართველო არამედ სპარსეთი ბაბილონი და საბერძნეთი რამე თუ მიიცემოდეს წარესა ხეობასა და უწყალოთა სიკვდილი რომელ არა იყო წყალობა სავსე იყვნეს მოკულთა მიერ ქალაქნი და სწოფელნი ველნი ტყენი თანა ხერ ხოლო მე ენა ვერ მიძრავს საკვირველისა და საშინელის თქმად ჩვილნიცა ზუზუთაგან დედისათა აღიტაცნიან და წინაშე დედისა ქვაზე და დანარცხი და რომელ სამე თვაუნი წარს სვირი და რომელ სამე ტვინი და ეთხის და უკანის დედანი მიკუ დიდია ბერნი უწყალო თოლოც და შინა ცხენთან მიერ დაითრგუნულოს ჯაბუკნი დაეკვეთებოდეს სისხლისა მდინარენი დიოდეს ტვინი კაცთ დედა ბერთ ჩვილთათ მალე თითხის თავი მხართაგან განშორებული ნაწლოვნი ცხენთან მიერ დათრგუნველნი ურთიერთას აღრეულ იყო
აღარ დაილიეს ტიალი გზა. უმალ ჩვენ დავილევით, ვიდრე სწოული გზა. თალეულნი არ ვართ, მეტ რაღაც დავილევით. იქით რამდენიღა წავედი და აქით კი რამდენიღა უბრუნდებით. რაც უნდა იფიქრო მონღოლების უღელს, მაინც ვერ მოიცილო. უნდა მოვიცილოთ, სარგის, უნდა მოვიცილოთ და ქვეყნის ერთიანობა აღვადგინოთ. ხომ ხედავ, ვისაც არ ეზარება, ყველა ჩვენ გვაწიოკებს. მონღოლებთან ხუმრობა არ გაგვივამთავარო. ნებით ეგენი ადაგვეხსნებიან და ძალა კიდევ ჩვენ არ აგობს. მაინც ნელ-ნელა გადაშენება არ აქვწდება და ხელი რომ გამოვიღოთ, ერთი მეორეს რომ მხარი მივცეთ, იქნებ ვერც ეგრე ადვილად მოგსპონ. ვინ იცის, შეიძლება ეგრეც მოხდეს. საქმე საწონ-დაწონვა უნდა. ცდა ბედის მონახევრეა, თუ ღმერთიც შეგვეწევა. რას ამბობ? მთელი ქვეყნისა და ხალხის ბედის ცდაზე შეგდება როგორ იქნება? ამის უფლება არ აქვს. მას ასე გულხელდაკრეფილი ვიყოთ და მოწმეებივით უყუროთ, ნელ-ნელა როგორ ნადგურდებით. განგებას საწაუხვალ. ამ გამწარებულ ხალხს რომ ერთი დაუძახოთ, ჩვენი სისხლის მსმენი მონგოლები გავრეკოთ, ხომ ქუძე კაცი გამოვა. იომებენ, თავს გადადებენ საქართველოს გაერთიანებისათვის. ჩვენც ავდგეთ და ამ გზას დავადგეთ. ვითომ ყველა მოგვიმყრობა? აბა, სხვა რა გზა აქვთ? ჩვენი არ იყოს. ლიხს იქით საქართველოს მომხრობაც ჩემზე იყოს. ყაენი რომ უთვალავი ლაშქით მოგვადგება, ჩვენ აგუდგებით მათ წინ? მარტო რად ვიქნებით? სხვებიც აჯანყდებიან, ჩვენსავით და მხარს მოქცევენ. ჩვენ უნდა ვითავოთ აჯანყების მოწყობა. სხვებსაც შევეკითხოთ, აჩქარება აღარ გმართებს. არც უნდა ავჩქარდეთ. მთავარია ჩვენ დავრწმუნდეთ და სხვებიც დავარწმუნოთ, რომ ქვეყნის გადარჩენის ერთადერთი გზა ეს არის, რომ ამო რწმუნებით ვიმოქმედებთ. მერე არც მტრის ძლიერების შეგვეშინდება და აღარც თავის განწირვის. განა ჩემი თავი მაფიქრებს ცოტნე. ვიცი რაც გაფიქრებს. ყველაფერი ერთად ავწონ დავწონოთ. ავიდა კარგი ერთად ვიანგარიშოთ და ფრთხილად შეუდგეთ ქვეყნის გადარჩენის საქმეს. ამათს ფოთთა შეკრბეს ყოველნი მთავარნი საქართველოსანი კოხტას თავსა. იმერნი და ამერნი, ეგ არსლან, ცოტნე დადიანი, გვარამ გაგელი, ყუარყვარე, კუპრიშოთა, თორღვაი, ჰერკახნი, ქართველნი, თორელ გამრეკელი, სარგის თმოგუელი, მესხნი და ტაოელნი. და ყოველნი იტყოდეს: რა ვყოთ? აღარა არს ნათესავი ქართველთა მეფეთა, რათა წინამძღვარ გვექნას და ბრძოდით თათართა. და ჩვენ ერთ-ერთისაგან განდგომილ ვართ, ვერ წინააღუდგებით თათართა. და ეგინი ბოროტად გვაჭვირვებენ ესე ადრე. არა არს ღონე, დაღა თუ უმეფო ვართ, არამედ შევკრბეთ ყოველნი და უბრძოდით თათართა. დაამტკიცეს ომი და დადვეს პაემანი ქართლის შეკრებისა და განიყარნეს. უშორეს მყოფი აფხაზნი, დადიანი ცოტნე და ბედიანი, კაცი კეთილი და სრული საღმრთოთა და საკაცობოთა და რაჭის ერისთავი, ესენი ყოველნი წავიდნენ კაზმად. რამდენი კაცია რაჭის ერისთავო? 5000 დარჩეული ვაჟკაცია რაჭალეჩხუბიდან და არგვეთიდან. ცხენოსანი რამდენია? 1500.
ესეც გაჭირვებით შეგროვდა. თავარმა უგაჩეცის. ცხენს აღარ გვიტოვებენ ის წეული მონღოლები. ვიცი თავადო. არ ცხენს გვიტოვებენ და აღარც კაცს. დიდი ხანია მოთმინების ფიალა აიფსო და მადლობა უფალს. დადგა სამაგიეროს გადახდის დრო. აფხაზ მოლაშქრეთა გარდა 10000 მეომარი მეც გამოვიყვანე თავადო. ჩვენ სად მოგვიწევს ბრძოლა თავადო? ჩვენ გაგელთან, ციხის ჯვარელებთან და თორელებთან ერთად ანის უნდა დავეცეთ. იქ მყოფი მონგოლი ჯარი უნდა გავანადგუროთ. და მთავარი ნოინი ცოცხალიან მკვდარი ხელთ უნდა ვიგდოთ. ანისში დიდი ჯარი ეყოლებათ იმ წყეულებს. კი, ბევრი არიან. იქიდან რომ ბარამ გაგელი შემოგვერთდება, ჩვენც არ ვიქნებით ცოტა. ნეტავი თბილისის გამოხსნისათვის ბრძოლა გრძელდება წილად, თავარო. თბილის ქართკახელები და არაგვის ხეობისანი აიღებენ. სატახტოსთან ისინი უფრო ახლოს არიან. მადლობა უფალს. დროზე მოგისწარი დიდო მთავარო. რა მოხდა? მონგოლები ხო არ გამოჩდნენ? მომიტევე მთავარო. მერჩივნა ენა გამხმობოდა ცუდია მის შეტყობინებას. თქვენობა კეთ წამობრძანდით. იმღამეს შეიპყრეს ყველანი სუფრაზე მწდომი. შეიპყრეს? ყველანი? ყველანი. თქვენსა და რაჭის ერის თავის გარდა. ოხტასტას მყოფი ყველა ერის თავი შეიპყრეს. მოულოდნელად? რის მოსვლა ვერ გაიგეს? გალატიაო მთავარო. დიდი და პატარა ყველა ამას გაიძახის. რაც ვინი ფიქრებდა შვაღამეზე მოგოლების თავდასხმას? იუდა ვინ არისო? მოღალატეს არა სახელებენ? ვერ ამბობენ. მაშ აჯანყება ჩაშლილი ყოფილა და ბრძოლა დაუწყებლად წაგებული. ჩაშლილია მთავარ. შეკმულთა მამულებში მოგოლთა რაზმებია. ზები შეგრულია. ლგან როგორთა რაზმები დათარიშობენ? თუ ესოდენ კეთილშობილ მთავართა შორის შეიძლება ვინმე მოღალატე იყოს, მაშინ საქართველო ღირსი არ ყოფილა თავისუფლებისა. მოღალტეხილი რომ გადაგელოთ დიდო მთავარო, მოღალტა ჯარი დაგხვდებოდა და სულ ერთიანად გაგჟლეთდათ. ახლა გზის გაგზელებას აზრი აღარ აქვს. გაყოვნებასაც ისას ჯობს. რაც მალე გაბრუნდება უკან ლაშკარი. შენც უნდა დაბრუნდე თავადო. უღელტეხილზე გადასული რომ გნახონ, მაშინ ვერ შეგიყრობენ. ან იქვე მოკლავენ, ან დანარჩენ შეთქმულთა გზას გაგიყენებენ. ერთიც ჯობს უკან ლაჩრულად დაბრუნებას და მეორეც. ლაშკარი უკან უნდა დაბრუნდეს. შენ წარუძღვები ბაჭისერის თავ. შენ ამთავარო? მე მათთან უნდა წავიდე. თუ წასვლა, მე ჩვენთან წამოვალ თავადო. არა, მე მარტო უნდა წავიდე. ვალდებული ვარ მათთან ერთად ვიყო. რადგან მე ვიყავი ამ შეთქმულების პირველი წამომწები და თაოსანი. ბევრი მათგანი მე დავაყენე ამ სახიფათო გზაზე. თუ შეპყრობილ შეთქმულებს სიკვდილი უწერიათ, არ მინდა თვალი ისე დახუჭონ. მე შორს სამშვიდობოს ვეგულებოდი. წადი. ჯარს უკანვე გაუძეხი და მშვიდობით დააბინავი.
ღრიშობელო ქალწულომარია. თაფანთა ჩემი ეჭვიდა უსასოები. ომეც სიმხნე მესრულისა. მაცხოვარო ჩვენი, ნუში არ ხევ ქართველთა სიძლიერეს და მიეც სიმტკიცე სულისა. სად მიდიხარ, თავს რა დიღუპა, მოწახვალ ცოდნე, შენი თავი თუ არ გებრალება, მე მაინც შემიცოდე. მე სხვა გზა აღარა მაქვს, კრავაი. Sodes gdebul khar qovel vari nichita da konebit savse iqavida kveqani saches tanatsakhlo sideki bedneris qopila visats kardroshi utskhori sudi zakardi dro ar arsebob sotne dro is sipkebaris Sarbiuze gamosuri adamianebi arian Korgi mamulishulebi samshoblos kartkhes uteneben Tsudi tu kheiro moghvatsebi shaltkhe Teli sitsotskhle taxtisa da sartsmnoebis damtsveli viqavi Shinda garet tersa da moqvares ghirsoul pasukhs utsemdi Brzolis velze shishi ar vitsodi და სამშობლოს სადიდებლად სიკვდილი რომ ღირსებოდა ხინად ჩავთვლიდი. ეგრე იყო, მაგრამ ბოლომდე თელი ძალხონით ვერც ქვეყნის შიგნით დაიხარჯა და ვერც გარა ვერც მოყვარე შეუსუბუქეთ ღირდირი ვერც მტერთან ბრძოლაში გაწმირე თავი და ასე მარტო შენ კი არ ცხოვრობდი შენ სიმძიმ ყველა დუნედი რჯებოდა სამშობლოსათვის გენე მონგოლებისათვის ეგრე სამარცხვინოდ უნდა დაგეთმო თქვენი მიწაწყალს ენი შეთქულება ისე როგორ მოაწყვეთ რომ აჯანყების წინა დღეს გამჟღა უნდა და ტერმა დარტყმა და გასწრო აჯანყების ცეცხლი მე ჩავაგდე
მაგრამ წმინდა მოციქულთა შორისაც კი აღმოჩნდა ერთი განცელი და ჩვენთან მოკვდავთ შორის, რომ სულ მდაბალი მოღალატე გამოჩენილიყო, რა გასაკვირია. Ertel mai este ce au picul de imas, tu mă îngole pe arlis tu ispidica. Comiții sigurile arac steva. Scoașe în sat gilze mongole vzrom hel ceava noda. Cărta mi tada, s-a spidit ce este voda ta uisca dar ce nas. Ce mongol tatuis, hel voi uți domeli, s-a cartulos upirele simtavari har. Dacă da țotne, șoridan ghe curebina, șecrobul șetrulev srogor gana ce-n stamut antne, da? Imis cavalopa ze gemocmetna. Rasindi situn David Shoro. Შეთქმულებაში ჩემს მიერვე ჩაბმული ჩემი მეგობრები თუ სიკვდილი დაისჯებია. სადაც გავივლი თითით საჩვენებელი შევიქმნები. ისეთ სიცოცხლეს რაღათავში ვიხლი. როცა ყველგან და ყველას წინაშე თავის გამართლება დაგჭირდება იუდა და ქვეყნის მოღალატე არა ვარო. Semis vina oba șeitco. Dacă vi s-a șoptesa, șoridanu tval-tvalo, ciumat ca moițio, vinga hida saitu molo. Troșe urcio da, eris mohalat esquelas maki vrat șenga usorde. Roța șeni da hupuli moți mebi șup ziție. Șem de cucul șegiț lia ceabar de mongoleps. N-am gor sigutils. Șu noțe că ne bata camartă lebaț. Radu nu-ți caru. Oaz rutau zradi lupau. Puli beuri gauzda coneba. Risatvis lihtimere ci mainz miuc domeli har. Mogolebe si harbe homici. Arci se cvir dagisteva mati moktamua da. Shekmuleba si seni monacile obis kvalis cašla. Kutamit kvekni zgatko nasarom uvukureb. Სირცხვილით ვიწვი. ეგღა აკლია საქართველოს მძგარყნილების ამ გზას დავადგე. ხალს ქრთამით კანონისა და სამართლის სყიდვის მაგალითი მივცე. ამ სამარცხვინო ნაბიჯის გადადგმას სიკვდილი მირჩევნია. რატომ ჩქარობო, რომ მეკითხები, ნუ თუ ამ აჩქარების მიზეზი არ იცი. Შეთქმულებს როგორმე ცოცხლებს უნდა მიუსრო, ან მათთან ერთად უნდა ვიმართლო თავი, ან მათთან ერთად დავიღუპო. სიკვდილის მეტი ამ გადაწყვეტილებაზე ხელს ვერაფერი ამაღებინებს. მარგე ცოდება შენი თავი, შენივე ფეხით რომ მიდიხარ სასაკლაოზე. Am șeni judana șaulot gațirului țol șvili. Anam de ciuci și dam hopili șeni sam șoblo. Metu mogalat is saheli damer kneva. Cemi șvilebi, bedenieri, vegari knebia. Halkși sirțhuilit vegar gamucendebin,
და ჩემი დანაშაულით დასმულ დახს სიკვდილამდე ვერ მოიშორებ. სულ იმის ნატურით ვცხოვრობდი, სამშობლოსათვის თავი დამედო და ჩემი ბრძოლით საქართველოს დიდება ამემაღლებინა. ჩვენი სამეფოს ძლიერების დროს რომ არ გამიმართლა, დაცემულ საქართველოს აღდგენისათვის გადავდე თავი და სიცოცხლის ერთადეთ აზრად სამშობლოს განთავისუფლება დავისახე. ახლა ეს იმედიც რომ გამიქარწყლდა, სიცოცხლემ ჩემთვის აზრი დახკარგა. რაკი სამშობლოსა და ჩემი მომავალი ბნელით მოცულია, ძაღლმადურ ცხოვრების გაგრძელებას პატიოსანის სიკვდილი ათასჯერ მიჯობს. უფლის მოწოდებას ვხედავ ჩემს ამ ნაბიჯში, ღვთის ჩაგონებით ვდებ თავს. მოყვასისათვის დამჯერა სათნოდ მიითვლის ჩემს პატიოსან სიკვდილს ქვეყნის გამრიგე იესო ქრისტე. ზე მეტად შენი სამსახურის ჭირია, დაგიფასებს კი ამას შთამომავლობა. და წარვიდა ანისა დამდების სულისა თვისისა და აღმსარებელი მცნებისა უფლისას. ვით არიხილა ცოტნე წარჩინებულნი, ესრეთ უპატიოდ მსხდომარენი, მოედანსა შინა დაკრულნი მხრითა, შიშველნი და სიკვდილად განწირულნი, გარდახდა ხუნისაგან და დააბნია სამოსელი თვისი. განშიშულდა და შეიკრნა მხარნი და დაჯდა წარჩინებულთა თანა. დავით არიხილეს მონგოლთა გაკვირდეს ფრია, ხოლო იგი ეტყოდა ვითარმეთ უკე თუ ღირსი რამე სიკვდილისა უქმნიეს, მეც მათ თანა მოუკვდე, რამე თუ თვინიერ ჩემსა არარა უქმნიეს, უკე თუ ცხონდნენ მეტ მათ თანა ვიყო. დავითარესმა ესე ცოტნესაგან მონგოლთა განკვირდეს სათნოებისათვის მისისა და თქურეს.
ვინაიდან ნათესავნი ქართველთანი ესოდენ კეთილარიან და არაგან ცრუვდებიან რომელ აფხაზეთით მოვიდა კაცი რათა დადო სული თვისი მოყვარეთათვის და არა განცრუმდეს ესრედ განწირა თავი თვისი სიკვდით არა არ სიცრუე მათ შინა და ამის ძალით უბრალოდ ვტოვებთ ამისათვის განუტეოთ ყოველნი Упрос амиса сиқварули арарс. Марата дадвас кацман сули твиси моқвасисатвис исатвис. Ромелхо патиосанмаца аман кацман цотне. Сатноеба магали да гансаткмели. Сакме сагвируели да қоули сакеби сахирси.